Կորիզրայում իսոպելի մերիթի դղես կարտուլի ոտնեմպիսադա նացիոնալորի մոզրողովիս պիզիկուրի դապիրիս պիրեմիս արինա դիկսա։ Հալջարտուլի չուբի բիզինա իվանիշուլիսադա իրակլի ալասանիաս սոպլիս մոսախլեո� Çok işe de katılsın da randevu mi adam yani, ama çoğu sahal gazda kalıyorum. Biz garıtsele bol informasyonu ise antropoloji kadar yapmamız. Kartolios ne biz lideri bir kelim suplemas dağ gibi provokasyon şey adına şovle bilen bizim evani şöyle sada Irak'la alasani yaptık ise bir çoğu bir mereci samu kalako tansat sonuçta gamut çoğu bir masodis kudisat da samu şovlu samsa kuris tanımışlamalı mı atekes. Tabi şöyle bir martolli parti ise aromat gelebi incidents kartolios ne biz provosulli politik etkisini. Matrisaşı tabi şöyle demokrata bir sada kartolios ne biz erteti lideri Irak'la alasani. Sağ olun, şimdi bir klimat dolu muzanı bistuiz. Klimat dolu muzanı bistuiz. Kriz bolus, kapsalda informasyon var. Otki adamı yani, Romeli Samin Sinvençi Monat Silov'da da kavu buluyor. Sadece otki ve ağmışta kartolu otsuna bir sevri. Madgan erti mayınız minimum. Asabı Snobili var. Sayırtı tikarim, anu im ope bu da magram sayırtı tarçare olu. Anu heli supleba, prinsip yolu yesit var. Prosesi bir gadis, rahat. Sivilize buluyor. Esmatum, prosesi bir gayvanun, kanunuz garet. Matunda atırım, bizine yuvanışılma. Kartulma otsunebam. Dakargosis motpineba is mizan mimartuli gegma romlitsa chven mivdivart archevnebisken mivdivart oktobris archevnebisken da gamarjvebisken da ratkma unda amas araqveba arts bizina ivanishvili da arts kartuli otsneba rogorc koalitsia chveni mtavari amotsana pirlive dghidan rodesats shemovida politikashi bizina ivanishvili misi ganxadebidan daqzebuli iqo is რომ ჩვენ არ მივცემთ საშუალებას სააკაშვილს პროცესები გაიყვანოს კანონიერი სივრციდან. მე მესმის თქვენ არ გსურთ ეს არც ბიზნეს ივანიშვილს არ გსურთ ეს მაგრამ ეს ახლა შემოხლა იქ უკვე ადამიანური ფაქტორი ერევა. ახლა მეორეს გეტყვი ადამიანურ ფაქტორზეც გეტყვით ბუნებრივია. ხასუსვამ რა რომ ეს შეხვედრა დაგეგმილი იყო როგორც ერთ-ერთი შეხვედრა მორიგი შეხვედრა მომრჩევლებთან ჩვენ ესეთ შეხვედრებს მიუხედავად დღევანდელი ცდილებისა რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ყველა სოფელში ყველა რაიონში ბიზნეს ივანიშვილი სხვა ლიდერები ქართული ოცნების კოალიციის ჩავლენ ყველგან და რაც მთავარია ჩვენ ვერ გადაგვიყვანენ არამხოლოდ სამართლებრივ სივრცეზე აქ საუბარი იმ თემებიდან საუბრიდან რაც ყველაზე უფრო აინტერესებს მოქალაქეებს თქვენ უნდა გენახათ როგორ შეხვდა ბიზნეს ივანიშვილს და ჩვენ კოალიციას სოფელი და ამორჩევლები რომ მივედით ეს იყო ძალიან გულთბილი შეხვედრა და გადავედით იმ საკითხების განხილვაზე რომ ეს სოფელი რომელიც ემიჯნავება და არის ოკუპირებული ტერიტორიების საზღვარზე როგორ აქვს მიტოვებული ხელისუფლებას უნდა ნახოთ არც წყალია საერთოდ უპატრონოთ აყავთ დატოვებული ეს ადამიანები და საუბრობდი სწორედ ამ თემებზე როდესაც უცებ რამდენიმე ათეული მანქანებით მიყვანილი სწორედ ზონდერ ჯგუფები როგორც ეძახიან მათ კარგად იცით და რომელიც გაფორმებულია სამაშველო სამსახურში სამაშველო სამსახურის ხელმძღვანელი იქ იყო და ხელმძღვანელობდა ამ უპრეცედენტოდ კიდევ ერთხელ ვიტყვი უტიფარ აქციას ამორჩევლების დაშინებს და რაც თავია პოლიტიკურ პროცესს უქმნიან ბარიერებს. ეხ ეს არ არის პირველი შემთხვევა. ეს არ არის პირველი შემთხვევა ამ ადგილებით, ზუგდიდში იყო მცდელობა ასეთი ფართომასშტაბიანი პროვოკაციის, მაგრამ ეს არ შეაშინებს არც ქართულ ოცნებას და რაც თავია მოსახლეობას. ეს ის მოსახლეობა მერეთის, რომელმაც გაიარა მართლა ოკუპაციის ყველაზე საშინელი დღეები, არ შეუშინდა რუსეთის ტანკებს და რა თქმა უნდა ქართული მოსახლეობა ვერიტას, როდესაც მათ ეუნებიან შეხვდი ერთ კაცს ან არ შეხვდე მეორე კაცს, ურჩიონ თუ როგორ მიიღონ გადაწყვეტილება არჩევნების დღეს და ეს ყველაფერი ბუმერანგივით დაუტრეალდება ნაციონალურ მოძრაობას. ერთ ჩვენ ასაუბროთ ამ შემთხვევაში შიზე საუბარი იმაზე, ბოლო წუთებში მოვიდა ინფორმაცია რომ სოფელ დოესში სადაც დააკავეს მამაშვილი, იცით 5 წლის მოთხოვნის აქციაზე მოვიდა თმათა შეხლა შემოხლა ადგილობრივი გამგებელი ზმიშულთან თვარსტები და მისცეს 35 და 45 დღე თვარსტები ასევე
უკვე მოსახლეობაა გამოსული და ითხოვენ გაარკვიონ სამართლიანობის აღდგენას. ამას გულისხმობ. მე მესმის რომ ლიდერები ცდილობენ თქო მშვიდობა შეინარჩუნონ, მაგრამ მოსახლეობა ამ შემთხვევაში როდესაც გირტყავენ და ხედავ იმდენ მოსამართლობას ყველა შეშის ფაქტორი მით უმეტეს რომ მოიხსნა უფრო და უფრო აქტიური ხდება. უფრო მეტად შეიძლება ეს გადავიდეს ეს უმართავ პროცესში. პოლიტიკური ლიდერი ნაციონალური მოძრაობის პარლამენტის თავმჯდომარე გამოდის და ახალისებს ამ ძალადობას. დიახ. ეს არის ასევე ყველაზე მიუღებელი და ეს არ დარჩება პოლიტიკური პასუხისმგებლობის გარეშე. როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე ახალისებს ძალადობას და ეს განცხადება მათ ძალიან ძვირად დაუჯდებათ პოლიტიკურათაც და სამართლებრივად. მოდი ვთქვათ დავით ბაქრაძემ გამოაცხადა რომ მასშტაბებითაც არ უკვირს ის რაც მოხდა დღეს. რა თქმა უნდა და ეს არის ის მართლაც საბედისწერო შეცდომები, რომელსაც სააკაშვილის ხელისუფლება უშვებს, მაგრამ ჩვენ ხომ მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს ხალხის წინაშე. ბიძინა ივანიშვილმა აიღო პასუხისმგებლობა ქართულმა ოცნებამ, რომ ჩვენ არჩევნებამდე შვიდად მივალთ, გეგმა ზომიერად გავაგრძელებთ ყველა სოფელში, ყველა რაიონში ჩასვლას და ჩვენ ვერანაირი სამაშველო სამსახურში გაფორმებული ზონდერები ამაში ხელს ვერ შეგვიშლის. რა თქმა უნდა, უსამართლობის განცდა კიდევ უფრო იზრდება საზოგადოებაში. გაღიზიანების განცდაც კიდევ უფრო იზრდება. მაგრამ ჩვენ უნდა ვმართოთ ქართული საზოგადოების მოლოდინი, ჩვენ უნდა უთხრა და აუხსნათ ყველას, რომ მათი ამოცანა სწორედ ის არის, რომ მათი ისტერიული ნაბიჯებით ჩვენს გამოვიდეთ წონასწორობიდან. ეს არ მოხდება. ეს არის მკაფიო პოლიტიკური გადაწყვეტილება. უკვე მიდის საუბარი. ამის მერე, როდესაც შეხვედრები ესე შედგა შიდა ქართლში, ჩვენ მე მქონდა პირადად შეხვედრა NDI-ს ძალიან ფართო დელეგაციასთან ხელმძღვანელობის, რომელიც ჩამოსულია ვაშინგტონიდან, ფორმირება გაუკეთეთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, მათ შორის უწყებათ შორის ჯგუფს, რომელშიც ხვალ ჩვენი წარმომადგენელი დააყენებს ამ საკითხს და ჩვენ ყველა ბერკეთს ავამუშავებთ, რომ ეს უსამართლობა, ეს დიდი ძალადობა, რომელსაც ხელისუფლება ხმარობს, შეფასებული იქნას სწორედ. მე მესმის ხშირად შეკითხები და აბსოლუტურად სამართლიანი. კი, მაგრამ არჩევნებამდე ჩვენ როგორ დავიცვათ თავი? ეხლა არის მოძალადებული უკვე გაზრდილი ეს ძალადობის ფაქტები, უნდათ გრძელვადიან დამკვირვებლების ჩამოსვლამდე დააშინონ მოსახლეობა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს საპირისპიროდ მოქმედებს. მოსახლეობა ჩვენ მოსახლეობასთან შეხვედრა მაინც შედგა, ჩვენ გავაგრძელებთ თითოეულ სოფელში სიარულს. ჩვენ მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს ქვეყნის წინაშე აღებული, ვიდრე ამ უპასუხისმგებლო სააკაშვილის ხელისუფლებას და ესე მივალთ გეგმა ზომიერად არჩევნებამდე. ეს არის მთავარი გზავნილი, რასაც ქართული კოალიცია დღეს უგზავნის ყველა საქართველოს. ჩვენ გამორიცხავთ, რომ პროცესები შესაძლოა უმართავი გახდეს. არ გავიყვანთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საქმე. ჩვენ არ გავიყვანთ, თვითონ რა საქმე ეს არის? პოლიტიკური ნებაც და საკმარისი ნდობა მოსახლეობისგან, რომ ჩვენ მოგვისმინოს და მშვიდად მივიდეთ არჩევნებამდე. კიდევ ერთხელ ვეტყვი, პროვოკაციის მიზეზი არის ორი. პირველი, რომ წონასწორობიდან გამოიყვანოს საზოგადოებას და პირველ რიგში პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება და მეორე, გადავიტანოთ დისკუსია და დიალოგი ხალხისთვის საინტერესო თემებიდან და პირდაპირ გეტყვით, ხალხს აინტერესებს ქართული კოალიციის, ჩვენი კოალიციის და ბიძინა ივანიშვილის პროგრამა სოფლის მეურნეობას. ხალხს აინტერესებს ჯანდაცვის პროგრამა. და სხვათაშორის ძალიან საინტერესო იყო, რომ რამდენიმე საზეპიროთი მომზადებული მოქალაქე, რომელიც მოვიდა, პრეტენზიას უყენებდა ბიძინა ივანიშვილს, რომ აი თქვენ როგორ ცხოვრობს საჩხერეში ხალხი, იქ ესე კარგად ცხოვრობს, ჯანდაცვით არის უზრუნველყოფილი და აქ რატო არ ხდება ეს? ანუ წარმოიდგინეთ, პარადოქსული იყო, პრეტენზიას ვიყენებენ იმაზე, რომ ხელისუფლებამ რასაც ვერ გაართვა თავი და ბიძინა ივანიშვილმა თავისი ნაბიჯები გაართვა. ხალხს არ მოწესოს ხო უკეთესად. არა, მაგრამ აქ მე მინდა მათ უთხრა, დღეს მივმართოთ თქვენი ტელეეთერით, რომ სწორედ ოქტომბრის არჩევნების შემდეგ მათაც იგივე მომავალი აქვთ და ჩვენი საერთო მომავალი იქნება ბევრად უფრო უკეთესი, იმიტომ რომ დაბალანსებული ხელისუფლება იქნება პარლამენტში, ერთპიროვნული და ერთპარტიული მართველობა დამთავრდება და ასევე ყველა ადამიანი, რომელიც აი ესეთ უსამართლობაში მონაწილეობს, რომელიც საკუთარ თავს, საკუთარ პოსტს, საკუთარ შესაძლებლობას, რომელიც მან კანონმა მისცა, იყენებს ამ ადამიანების, მოქალაქების წინააღმდეგ, წარსდგება მართლმსაჯულების წინაშე. არავინ არ დარჩება სამართლოს და არ გეშინიათ, რომ ხელისუფლება კიდე უფრო გასაგებია მიერ პასუხისგების გარეშე? არ გეშინიათ, რომ ხელისუფლება კიდე უფრო გააძლიერებს ამას? ამბობენ, რომ უკვე აგონიისკენ მიდის, არის ეს ჩემი შეფასება არ არის, არსებობს ესეთი მოსაზრებაც, ხელისუფლება მიდის აგონიისკენ, აგონიაში მიმავალი ხელისუფლება ძალიან საშიშია. არის საუბარი იმაზე, რომ შეიძლება მოხდეს სისხლის ზღვა და ასე შემდეგ. მე პრაქტიკულად საფრთხე ყოველთვის არსებობს, გულებრივია, როდესაც ესეთი უპასუხისმგებლო ლიდერი ყავს ქვეყანას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, იმ ხელან ნდობა არსებობს საზოგადოების მხრიდან, ბიძინა ივანიშვილის მიმართ, ჩვენი კოალიციის მიმართ, რომ ჩვენი პოლიტიკური კურსი, რომ არის აბსოლუტურად გამართლებული და ერთადერთი სწორი ალტერნატივა, რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ არჩევნების გზით დავიწყოთ ხელისუფლების ცვლილება. ცვლილება, რომელიც უნდა განხორციელდეს პირველად 20 წლის განმავლობაში, მას მერე, რაც დემოკრატიულად არჩეული პირველი პრეზიდენტი ძალადობით შევცვალეთ. ამ გზიდან ჩვენ ვერ გადაგვახვევინებს ვერანაირი
ზონდერები და ასააკაშვილის პროვოკაციები და რაც თავარია ხალხს ჯერა ამისი და ამიტომაც მე დარწმუნებული ვარ რომ გაყვება ბოლომდე რომ სამართლებრივ სივრცეში დავტოვოთ ეს ვითარება. Ამას გარდა თქვენ იცით რა ხდება და თქვენ წინა გადაცემაში საუბრობდით რამ ხელა შემოტევაა და სახელისუფლებო აგრესია ბიზნესეულ შულში ყველა მხრიდან მოდი შეტევა პრაქტიკულად. სწორედ ამ დროს უნდა ვიყოთ ერთ მუშტად შეკრული. Თელი საზოგადოება ბიზინე ივანიშვილის ირგვლივ ამ დროს გვჭირდება უფრო მეტი წინ დახედულება და სიმშვიდე. თქვენ ალბათ ნახეთ რომ არც ერთ ლიდერს ვინც იქ იყო დღეს შვიდი დამოკიდებულება არ დაუკა პირიქით ჩვენ ვცდილობდით რომ იმ ადამიანებსაც რომელიც საზეპიროებით იყვნენ მოსულები აგვეხსნა თუ რატომ არის მათთვისაც მომავალი მნიშვნელოვანი რომ ჩაერბან ამ პროცესში. რომ არ წარმოიქმნას სიტუაცია ხალხში. ვითარება არ იყო რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ მაინც ვცდილობთ ყოველთვის რომ ჩვენ ოპონენტებსაც კი ასეთ ზონდერ ჯგუფებსაც კი დავანახოთ ის უკეთესი მომავალი რომელიც საქართველოს ნამდვილად ექნება საპარლამენტო არჩევნებში ხალხის უმრავლესობის მაგრამ ქართველები მაინც ხარე ხალხია და პრინციპში შეიძლება მოეწონოთ ლიდერები ცოტა რომ გაცხრდნენ კი კი ბატონო მაგრამ სიცხარემ დაუცფათებმა გადაწყვეტილებამ რა შედეგი მოიტანა ქართული ბოლო თუნდაც 20 წლის ისტორიის განმავლობაში ჩვენ ნახეთ ჩვენ უნდა ჭკუა ვისწავლოთ გამოვიტანოთ სწორი დასკვნები ჩვენი წარსულიდან და ამიტომაც ერთადერთი გზა რომელიც ჩვენ გვაქვს ეს არის დავტოვოთ ყველაფერი სამართლებრივ სივრცეში არ მივცეთ პროვოკაციებზე წამოგების საშუალება საკუთარ თავს და არჩევნების დღეს შევცვალოთ ეს ხელისუფლება და მოვიყვანოთ ხალხის უმრავლესობა პარლამენტში. ანუ ქართულებს რომ შვიდად გააგრძელებს თავის აბსოლუტურად ყველა სოფელში ჩავართ, ყველა მოქალაქეს შევხვდებით და ვაჩვენებთ თუ როგორ გაუმჯობესდება მათი ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი ალასანია იყო ჩვენი სტუმარი.